შეიძლება უპასუხებ და იმის შემდგომ. Mă vor gătăx pe bitrom, tocmai informația argă găciniat. Este informația ce mgan ramdi gen mai gonat cu am marto pres conferințe bze, ca să gebia rugur cteva misi tirajireba. Da isrom tres problema tirajirebis, da am problema și. Tocmai ce concretul, tocmai guar vernu, ahi clar tamo mi-i ramdi nime sehla, vitru ramdi nime guars, rugur sau broben, experte bi, ahla mi acțiet cu la dreba, am azda mezalia am tăudit rom, tu surul lige, cineva da gauet polemica, tocmai tu martla masa sa butept. Da gauctuara, sa puzuli, am istru meseti ganscha de bebi gauketot. Eu credeau timi sarom, ola ministra aux briefingi. Ola ministri zgan informația gaitsema. Ola sa ministru gaxnilia. Ce mgan nu am rai informația gadis. Ola gagaține, în principiu, și ola zdit practica asta în conta, ce hudra. Cu irasta, i give informația argoxă, droga varguie. Da vera cel tuton ar avțele ben informația asta. Mihrebi sa șolebat, tuton hel să ase ari riben, ruai hun, sa aigit hun, da mere gadase. Ai cădeba, ase ti problema am, mgoni, იმ ნაწილში საზოგადოების თუ გნებავთ მედია, თუ გნებავთ ექსპერტები და ნახეთ ახლა ექსპერტები ზოგიერთ ამ ნაწილს თქვენი არ წამომიღია რატომღაც. Აი დავიწყებ ამ უკაც ჩემი ყველაზე ახლო მეგობარი თქვა, რომელიც ყველაზე მეც მუშაობდა ჩემთან. Ნახეთ რა სიტყვას მარ. დღეს მართველი ძალზე ნაციონალური სიმბიოზია, ერთად მუშაობთ ჩვენ და ერთად ვიყოფთ ქონებას. ესეთი გამონათქვამი აქვს. Წარმოული ქონების დაბრუნება არ ხდება. Რაგი გარემოცვა პრემიერს უმალავს სინამდვილეს. Მე მატყუებენ და სინამდვილე არ ვიცი. Ან ორნაირად გამოთქვას მამუკა, ან მიმალავენ მე. Ან ჩემი ცხოვრების წესით ვერ ვახერხებ ინფორმაციის მიღებას. ხო დაასაბუთოს ეს რა ინფორმაცია ქვედობაში. ივანიშვილი წასვლას ნაციონალურის რევანში მოხვება გასაგებია ეს თქვენი ესე ვთქვათ პროგნოზია და პროგნოზებს ყველაფერი მიაქციეთ. Რომ თუ არ გამართლეს ერთჯერ და ორჯერ თქვენ ფასი დაგეკარგებათ. Პროგნოზების ესე გასრულა რომ ნაციონალები დაბონდებიან ჩემი წასვლით. Მე მაგალითად ძალიან მიჭეს ამაზე რომ ამის იოტი სოდენი მაინც დაუშვა. ივანიშვილი წასვლით თავს არიდებს პასუხისმგებლობას ქვეყნის გამოკვეთილ ორიენტაციაზე. Აბა ესეც მითხრათ ერთი რას ვარიდებ თავს და როგორ ვარიდებ. ქვეყანაში არ ჩანს სტრატეგიული გათვლა. პრემიერი არ აინფორმირებულა გარემოცვის მიერ მოტყუების შედეგად საკუთარი ცხოვრების წესის გამო. ქაოსია ქვეყანაში, მალული ქაოსია და როგორც წავა ივანიშვილი ეს ქაოსი რეალურ ქაოსში გადაიქცევა. Ეხლა ასეთ რამეს რო თესავთ, მაყურებელში და თქვენ ამბობთ კომუნიკაცია არ არსებობს. ექსპერტი რო გამოდის და ამას ლაპარაკობს, ქაოსია ფარული, ეს რეალურ ქაოსში გადაიქცევა, პრემიერი აზრზე არ არის რა ხდება. Da, თავს არიდებს პასუხისმგებლობას ესე შემდგომ. Ეხლა მივყვეთ ნაწილ და ნაბიჯ-ნაბიჯი. კომუნიკაცია. Ეხლა სხვებსაც შევეხები რამდენიმეს. ვაჟაბერიძე, აი ჩემი პაციენტი, ჩვენთან მუშაობდა ვაჟაც, მედიტ პატვისე. ვაჟა უკვე ასხნის რომ დამდგარია უკვე პოლიტიკური კრიზისი უკვე არსებობს. Აი რაც წერი თქვენ სიტყვით, ციტირებას აიკითხოთ თქვენ. ივანიშვილი გადადის არაარსებულ სამოქალაქო სექტორში. Მე არ მითქო სამოქალაქო სექტორში გადავდიან, მე გადავდიან საზოგადოებაში და ამ სამოქალაქო სექტორში ედება ჩამოყალიბება ზუსტად და შექმნა. Კოალიცია დაშლილია, თქვენ ამბობთ, კოალიცია დაშლილია. Ივანიშვილი წასვლით თავისუფლად პარლამენტის ლეგიტიმურობა ეჭქვეშ დგება. ივანიშვილი დასავლეთმა არ მიიღო, თქვენ ამბობთ. Არჩევნების მეორე ტური გარდაუვალია. ივანიშვილი პრემიერად ნათესავს თავს უშამამაცაშვილს. ახლა ასეთ გამონათქვამებს ექსპერტები რო ხმარობთ, ახლა ჩამოხვებით, ვისაც სურვილი გაქვთ, ვისაც აი რიგში ჩადექით, ვისაც სურვილი გაქვთ, ყველას მოგისმენთ. Ახლა რა უნდა უთხრა ამ საზოგადოებამ, რა გაიგოს, რა უნდა გაიგოს, თქვენ ხართ ყველაზე პატივსაცემო თქვენ შენთანაც მოვა. კი. Ახა კახიშვილი თავის საქმე იცის და პრინციპში მიდის არ ვედავები და ჩვენ რაზე ვჯელობთ, ვჯელობთ ხათუნასაც გასაგებია. ზაზა ფირალიშვილის რომელიც ჩემთან მეგობრობს, ქართული ოცნების უნიათობა სამართლიანობის აღდგენის პროცესი რომ ესე გაჭიანობდა. Ძალიან მსუბუქად მეტი არაფერი არ მიწერია. რამას აღვარელიძე. ოცნების ხარდაჭერა კლებულობს. მას ჩვენ ისადგლებულობს და რითა საბუთებ ერთი. პრემიერისათვის ალბათ პრინციპული არ იქნება არჩევნებში თავის კანდიდატი გაიყვანოს, როგორია? პრინციპული არ იქნება ჩვენთვის კანდიდატს ვასახელებ და პრინციპული არ იქნება გაიყვანოს. პრემიერის სასლა არის გაქცევა და ეს ალბათ დარღვევებით მოუწევს, დარღვევებზე მიანიშნებ ვთქვათ გაფორმება. მეორე კი ბატონო, უნიათობას ამ სიტყვას არ ხმარო ხოლმე. Შეიძლება ცოტა გვძაფრო თქვი, მაგრამ ამ სიტყვას არ ხმარო ხოლმე. ჟურნალისტები ხმარობენ ჩვენს მაგერ. ვიღაცამ თარგმნა ამენა. Ar trebui să mă uit la medii, la talmuti, principiul și cu amana vești eseț. Și am de ghi. Tornică și aranșenii de sfetă în HPB, este mi-a vițiu de aragă mă micenia, principiul și este scundă aragă mă micenii de rom. Mi-a vițiu, adam ieni zalea în cargă, tormă țelța de augurăb, da, cartul neptrum, a luat mă țauă politicii de-n dăgaciu neptrum, cargă fădău adam ieni, da, zalea în martie vieni, tafțăr, arăs adam ieni, ramă, cum edevză, ramă, zrăv, smas. Gheorghi Huțișvili, ივანიშვილის მიერ დაფინანსების შემთხვევაში სამოქალაქო სექტორი შესაძლებელია გადაიქცეს ინსტრუმენტად ერთი ადამიანის ხელში.
Horavici, ახლა ჯერ მე არა დაფინანსებას არ ვაპირებ, ქარაფისას შეიძლება 5-7 კაცი დავასახმო დამატებით და ინსტრუმენტად და ესეთი ეჭები როა სულ, სულ ეჭებით რომ მოდის ივანიშვილზე. Სოსოც ისკალიშვილზე უამრავია, მოკლედ თუ მეორე ტური არ ჩატარდა, საქართველოს დემოკრატია არ არის და რატომღაც და ის რომ კირვალიძემ მე პირადად ბოდიში მომიხადა რომ ისე არ ყოფილა თურმე საქმე სოფლის მეურნეობის სამინისტროში. Რა თქმა უნდა, მან თქვა რომ ფული არ ამიღია და კორუფციაში არ მონაწილეობდა, მართლაც ესეა, მაგრამ corupția ar monatilobă ar niște asemenea, sunt danașaulia ar cedenila, istrom, sahen si bokoneba arasore, ganikargeba, esis danașaulia, eskaci tuiton mihudama, esirigacija, sotașoris, tuiton aricoda, naha procesi mihudada, tarcmundarom, ikise ariho, da procuratura tuila tarcvalogda, tuitonul movida, da, muihada bodiši, magram, patron ma sosom da, sto, kola pesta, kola nari movlenas, da, kola nari contexti materiala, rome, spolit patimele biarian, desișem drum, esis, tkveni kolega, da, mitom, tkveni și gaxene, tamasac. Чему батоно? Батоно Александрец, როდესაც ამბობს, თქვა, რაც მოხსენებული იყო, მე ხმათ არ დავყვები, რომ ივანიშვილმა შეიძლება გავლენა მოახდინოს და ესეც უარყოფით კონტექსში განიხილება, რა გავლენას ყველა მოქალაქე ახდენს, ბატონო ალექსანდრე, პოლიტიკაზე. Თუ ის საარჩევნო ყუთთან მაინც მიდის, მაგრამ როდესაც ჩემზე რაღაც კონტექსში იქ რაც მინიშნება იყო და სადაც გამოგიყენეს თქვენ არასოდ ადგილზე, მე მაქვს ხედულობაში ბლუმბერგი. Ჩემი გავლენა თუ საშიში იქნება, ჯერ გავლენა არ იქნება. Ia te cuvântul da, zuc sucanda, este trames mi-ar vica trebuie dați mica trebuie. Da, istorim gavlena, da, este gavlena tu. Aș aș pot tebeli, au tăcut romeșeile, va gavlena mă vătui nu amazet, visa ubrot. Este cuvânt extrebi, este cuvânt la pe romi care trebuie ai, e clar mamuca. O lasem de cei care nu mușcăm niada, ai cei care zic, zavi care trebuie. Ivan își lui politică dan tăsulit, tăv sări dips geostrategul zolas tăsulit să dar ruset șoris. Ce mă bătunom? Ოცნების წარმომადგენლები ნაციონალების მეწილები არიან. აი ეს მინდა მაგაზე გითხრათ. ერთ უთამელოდა და მე შემდეგსაც ავიკითხავ კიდევ ერთს. დაბა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფარულის ქაოსის პროცესში. და როცა წავა ივანიშვილი, რომელსაც ყველაფერი ხელში უჭირავს, გვექნება რეალური ქაოსი. აი ამას რო საუბრობთ ახლა კომუნიკაციაზე, აი თქვენი ნახეთ თქვენი კოლეგები და გაიქცა ბატონი რომაძე გაქცევას ნიშნავს ასვლა და ამ უკას გამონათქვამი და ბატონი სოსოს ნაწილი წავიკითხე მხოლოდ.